რომ ხასხასა და ფერადი ადგილიდან გიერთდებით და გილოცავთ თბილისობას. ჩვენ ახლა ვიმყოფებით რიყის პარკში, სადაც მოსულ სტუმრებს ნამდვილად დაუვიწყარი და მრავალფეროვანი დღე გელოდებათ. აქ მოწყობილია უკვე სხვადასხვა ინსტალაციები და დეკორაციები. ჩვენ ხედავთ უკვე სამეწარმეო ბაზრობას, ასევე დღეს მოეწყობა ღვინის ფესტივალი, გასტრონომიული ფესტივალი და ტკბილეულის ფესტივალი. პატარებისთვისაც ძალიან საინტერესო იქნება დღევანდელი დღე, რადგან დაგეგმილია ბევრი სპორტული და საბავშვო აქტივობა და ღონისძიება მათთვის, მაგალითად მხიარული სტარტები დღეს, ასევე პატარებისთვის ჟირაფის ჯოზე გამართავს მუსიკალურ კონცერტს, მასთან ერთად კი იქნებიან სხვადასხვა ზღაპრის პერსონაჟები. დღეს მთელი დღის განმავლობაში, მთელი თბილისის მასშტაბით გაისმება ჰანგები, მუსიკის ჰანგები რიყის პარკში 4 საათიდან დღის ბოლომდე. ქართული ესტრადის ვარსკვლავები ყოველთვის საყვარელ მუსიკალურ ნომრებს შეასრულებენ. რაც შეეხება დღის ბოლოს, დღე დაგვირგვინდება გალა კონცერტით 9 საათზე. კონცერტი არის სახელწოდებით ჩემი თბილისი, რომელსაც ყოველთვის საყვარელი სხვადასხვა თაობის მომღერლები შეასრულებენ ყოველთვის საყვარელ მუსიკალურ ნომრებს. ახლა ჩვენ ვიმყოფებით რიყის პარკში, სადაც მთელი დღის განმავლობაში უამრავი აქტივობაა დაგეგმილი, როგორც ბავშვებისთვის, ასევე უფროსებისთვის. იქნება გასტრონომიული ფესტივალი, ღვინის ფესტივალი და აი ეს არაჩვეულებრივი კონცერტი დღეს საღამოს 21 საათზე რუსამორჩილაძის ჩემო თბილისო, რომელიც დააგვირგვინებს დღევანდელ საღამოს რიყის პარკში. თბილისობა მართლა ძალიან დიდი დღეა პირადად ჩემთვის და მე მგონი ძალიან ბევრი ხალხისთვის და დღეს საღამოს რიხეზე ძალიან მაგარ დროს გვირდებით ყველას, იმიტომ რომ მართლა მეური დიდი მომღერალი იქნება. მთელი გული და სული ჩადეს ამ საღამოში. დღევანდელი საღამოს კონცერტი იქნება გამორჩეული და ამავდროულად ძალიან საინტერესო და სასიამოვნო დღევანდელი აქაური მსმენელისთვის და სტუმრისთვის, იმიტომ რომ იქნებიან უმეტესწილად ახალგაზრდები, როგორც თავიანთი საავტორო მუსიკით, ასევე ძველი ძალიან ცნობი სიმღერებით წარსდგები და ასევე ძველი გამოდერიმე თაობის ადამიანი შემოგვემატება. ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი მოულოდინები და დარწმუნებული ვარ, რომ ყველა დარჩება კმაყოფილი, ვინც ჩვენს დახთან მოვა. ჩვენი ბრენდი არის 9 მუხა. როგორც ხედავთ, აქ 9-იანი არის და მეორე გვერდიდან M-ი, ანუ მუხა. და ჩვენ დღეს გაგაოცებთ. უამრავი მეწარმე არის დღეს წარმოდგენილი, მათ შორის ჩემი ბრენდი, რომელსაც ჰქვია მასაი. გვაქვს ხელნაკეთი აქსესუარების უდიდესი არჩევანი, ძალიან ბევრი ფერი, ძალიან ბევრი სტუმარი ყავს და საკმაოდ დიდი არჩევანი არის მათთვის, რომ გაიფერადონ დღევანდელი ისედაც ულამაზესი დღე. თბილისობა წარმოუდგენელია საპატიო თბილისელების დაჯილდოვების გარეშე. წელს 26 საპატიო თბილისელს დააჯილდოვებს თბილისის მერი. ღონისძიება გამართება სასახლეში და 8 საათზე პირდაპირ ეთერით გადაიცემა საპატიო თბილისელების დაჯილდოება. ასევე გამართება კონცერტი, რომლის რეჟისორი არის ზალჩი ქობავა. დღევანდელ კონცერტზე სხვადასხვა თაობის და ჟანრის წარმომადგენლები იქნებიან წარმოდგენილები. თემატიკა კი რა თქმა უნდა იქნება თბილისი. ჩვენს აზრით განსხვავებული, განსაკუთრებული, როგორც ყოველთვის, ყოველ წელიწად თავისთავად ქალაქი ცდილობს, რომ განსაკუთრებული დღესასწაული ჩაატაროს, იმიტომ რომ ყველასთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღესასწაულია თბილისობა და განსაკუთრებით კიდევ ის ღონისძიება, რასაც ჰქვია საპატიო თბილისელის დასახელება. პატივი მაქვს, მონაწილეობა მივიღო თბილისობის დღესასწაულში და შევასრულო ერთი სიმღერა ჩემს პარტნიორთან ერთად, გიგი დედა ლამაზი შვილთან ერთად. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ვიღებ თბილისობაში მონაწილეობას. გამოდის ძალიან კარგი კონცერტი, არის ძალიან საინტერესო ნომრები და მიხარია, რომ არის ძველი სიმღერები ახალი ინტერპრეტაციით, არის ახალი სიმღერები, სხვადასხვა ჟანრები, სხვადასხვა მუსიკოსები ერთად და მე გამიმართლა ძალიან, რომ უღერი ქალბატონ მაყვალა ჩიხლაძესთან ერთად.
თბილისობა რიყის პარკის პარალელურად ორ ლოკაციაზე ორბელიანის მოედანზე და აბანო თუბანში იმართება როგორც აქ იქაც ძალიან საინტერესო ფერადი გემრიელი და მუსიკალური დღე შეგიძლიათ გაატაროთ დღევანდელი დღის გარდა ხვალაც ექნებათ მსურველებს გაატარონ დრო დაუვიწყარი დრო გაატარონ თბილისობაზე თბილისობა წელს ორ დღეს გაგრძელდება